სამი რამ რაც უნდა იცოდე, სანამ წონის კლების გზას დაადგები. ეს ინფორმაცია დაგეხმარება არა მხოლოდ შედეგის დადებაში, არამედ ხანგრძლივად შეინარჩუნებ იმ შედეგს, რაზეც ოცნებობდი. პირველი, წონის კლება არ არის მხოლოდ კალორიების დეფიციტი. ხო, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ შენი კვების ჩვევები და ყოველდღიური რუტინა არ შეესაბამება შენს ცხოვრების წესს, შედეგი იქნება დროებითი. ამიტომ საჭიროა გრძელვადიანი მიდგომა. მეორე, შენი ორგანიზმი უნიკალურია. ის რაც შენს მეგობარს ან ინტერნეტში ნანახ ადამიანს დაეხმარა, შეიძლება შენს შემთხვევაში საერთოდ არ იმუშაოს. ამიტომ საჭიროა ინდივიდუალური მიდგომა, რომელიც გაითვალისწინებს შენს მიზნებს და ჯანმრთელობას. მესამე, გონება და ემოციები ისეთივე მნიშვნელოვანი ფაქტორებია, როგორც ფიზიკური აქტივობა. სტრესი, უძილობა ან არასწორი მოტივაცია ხშირად ხელს გიშლის. წონის კლება იწყება არა მხოლოდ სხეულში, არამედ გონებაშიც. თუ მზად ხარ, რომ სწორი გზით დაიწყო შენი წონის კლების მოგზაურობა და ეს პროცესი იყოს ნაკლებად სტრესის მომტანი და სასიამოვნო, გეპატიჟები ჩემთან პირად კონსულტაციაზე. ერთად შევქმნათ გეგმა, რომელიც მიესადაგება შენს ცხოვრებას და მიზნებს. მომწერე Instagram-ის ან Facebook-ის პირადში სიტყვა გასაუბრება.